ჩვენ ახლა ვიმყოფებით საირმეში და გავაგზელებთ გზას ზეკარის უღელტეხილამდე, ეგრეთ წოდებულ წითელ მინდორზე, სადაც ულამაზესი ხედები იშლება და ასევე ჩვენ ნახავთ ადგილობრივ ფერმერებს, რომლებიც მაისიდან სექტემბრის ბოლომდე რჩებიან იქ. სამწუხაროდ ამინდი არც თუ ისე სასიამოვნოა, ნისლი, წვიმა, დაბალი ტემპერატურა, მაგრამ ნახოთ რა დახვდება ზეკარის უღელტეხილში. გამიდის ეკარის უღელტეხილზე, მიუხედავად იმისა, რომ ქუთაისში თუ ახლომდებარე ქალაქებში შესაძლოა იყოს ზე და მოწმენდილიცა, აკეთში შემთხვევაში იცის ღრუბელი, ნისლი, უეცარი წვიმა. რომელამდე ჩერდებით? რომელ თვემდე? სექტემბრის ბოლომდე თვემდე იქნა გავჩერდებით, თუ არა და თავდაღო. აჰა, გასაგებია. თქვენ საიდან ახართ? სოფელ აბასთუმანი. სოფელ აბასთუმანი? აბშენობა. გამარჯობა. ძალიან მოდოვი, თუ არა გაგიჟდება ხალხი ამასთან დაინა. ასლა ვარაგო პირიქით. შრომას. აი, მაგიტომაც მინდა მე თქვენი შრომა რომ ხალხს ვაჩვენო. აჰა. ასალი კოპნია სამელე. ამბავი. ერთი ანახე ყველი ამას, რა ვიცი, აფხოლისთვის მინდა რომ და მაგარი ყველი ხუჭა. ხო, მაქვს. სადარი მურმანთასი აგი არის. რამდენი გერდობება ყველი? რავი, ეგენ მეგობარიც მოდის და გვინდა და ნახოთ თვითონაც იტყვის მემდე. აჰა. ასე გადაგვიღო ქუთაისელმა ბიჭმა ვიდეო და დადო ინტერნეტში. მთელი მსოფლიო ქვეყანა ჩვენი საქართველო მირეკავდა. ეი, უკვე რო გასინჯავ, შენ ზამთრამდე ვერ შეინახავ და კიდე მოგიწევს ამოსვლა. კი, დიდი სიამოვნებით. კაი, მარი წალი ახლა დედა გეყოლება სახშიდან. ეწოდინება. აი, რა სასწორია, მაგრამ ცოტა დიდხანში ჩაუდებდი, რომ აი, მაშინ შევყავ ამას. აჰა, ორი ჩადია ხა. ა
აი გამელებული ნანა ას 9 კილო ნახევარია ზუსტად აა ეგერი სამიწველა? ცოი ვარ არა? ეგ ეხლა ჭაჭორის არა დაკრავთ ასას. არა არა. არა. ყოლები ვარ. არა არა. აბსურდ გეუბნები. აი 100 გრამს 100 გრამს დაგლოცავთ. აჰა, 1 წუთი დაგეთ. დავარდ ქართველები. მე ბევრი უცხოელი დადის აქ? დადის. დადის. ეს რაუნდი ერთი პირადი. მე საიდან ახ? აი ქვემო. ჩვენ ვართ სოფელ აბასუნიდან. აჰა, ქვემო და. იგი. აა, აქ რა პერიოდი სატარებ? წელიწადის რამდენი წელი? იწეთ აქ ხო? 3 თვე 3 ნახევარია. ვამ ამინდია ბაცა ივნისი ივლისი აგვისტო აგვისტო სექტემბრის ნახევრამდე ასე რა აჰა ბატონო ბურმა ამჭიქით ერთ სვიტყვი კიდევ ამ ადგილს გაუბარჯო საუცილებლად ამოდიხართ სიცოცხლეს ძენ ამ ადგილს თქვენ შრომასაქმიანობას ეწევით ბევრი ადამიანი მოვა დაგლოცავთ გაუბარჯოს ამ ძალიან ლამაზ და ზღაპრულ ადგილს ამოსულიყავით ბერჯე, თქვენს მომზანულიყავით ბერჯე და რაც გვექნება, რაც ღმერთს მოუწია, ალალი იყოს ყველაზე. გაიხარით. დიდი მადლობა. ყვავი ბარაკა და დობლათი. გაიხარით. ისლი გადადის და ულამაზესი ხედები ჩანს ზეკარის უღელტეხილზე. მარიამ. ბატონო. როგორ შევაფასებთ ამ ადგილს და რა რეკომენდაციას გაუწევთ იმ ხალხს, ვის ნაყოფი არ არის ზეკარის უღელტეხილზე? მაგრამ ყველა უნდა მოვიდეს აქ და ყველა უნდა ნახოს ეს სილამაზე. ულამაზესი აქ ძიანი. ახლა ძიანი ამინდი უნდა შეარჩიოთ. ხო რა. ამჟამად მიმდინარეობს რეკონსტრუქცია გზის, რომელიც იმედი მაქვს უახლოეს ხანში დასრულდება და ქუთაისი აბასთუმანს დაუკავშირდება ძალიან მოკლე დროში. სასმელი წყალი, რომელიც მოდის პირდაპირ მთიდან. ანუ რა პროდუქტები იყიდება აქ, რო გითხრათ? თაფლი, არაყი. აუ ეს კუჩის ბურაბა მინდა. ვირჩის. ესა. რომელი ძირაცაა? ისე ეს ჯობია, მოტუღებული ჯობია თუ ის ისე უფრო კარგი? ერთი კოზი უნდა, როგორც ვიცი, ხო? საჭმლის კოზი. კი. ხო.